მშვიდობა და ჯანმრთელობა მეგობრებო, ყოველივე საუკეთესო მოგცეთ ღმერთმა. დღეს დიდი დღეა, მირქმა, გილოცავთ, გლოცავთ. წარმატებები, გამარჯვებები, გამრავლებები თქვენს ოჯახს, თქვენს ანათესაოს, ჩვენ დიდ სამშობლოს. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ამ ქვეყნიური 64 და ჩვენ დიდი იმედი გვქონდა, რომ 7-8 გადაცემაში ჩავეტეოდით იდეალურად და ყველაფერს მიმოვიხილავდით. მაგრამ გამომდინარე კითხვებიდან, გამომდინარე თემებიდან, რომელიც წარმოიშვა ამ ბოლო დღეებში, რამდენიმე გადახვევებს ვაკეთებთ და ჩემი აზრით, აი სწორედ ეს დღევანდელი გადახვევა ძალიან დაგაინტერესებთ და ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ საქართველოს ეკლესიის და ზოგადად საქართველოს აღმოსავლეთ საზღვრებზე შუა საუკუნეებში, მე-7-მე-8-მე-9 საუკუნეებში. დღეს უნდა ვისაუბროთ დასავლეთ საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის საზღვრებზე, დასავლეთ საქართველოში და ერთ-ერთ უდიდეს გაუგებრობაზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ძალიან სამწუხარო ბრალდებაზე, რომელსაც უყენებენ ჩვენ დედა ეკლესიას. ჩვენს საამაყო დედა ეკლესიას, ჩვენს უწესიერეს, უპატიოსნეს და გმირ ეკლესიას, რომელიც ჩვენი ღრმა რწმენით, ჩვენი დიდი იმედით არის იოანეს გამოცხადებაში ნახსენები ფილადელფიის ეკლესია. მოგეხსენებათ ერთი ჯანსაღი, ჯანმრთელი, შეუმცდარი ეკლესია შეხვდება მეორედ მოსვლას. ეს იქნება, როგორც იოანეს გამოცხადებაში წერია, ფილადელფიის ეკლესია, ეგრეთ წოდებული ფილადელფიის ეკლესია და ალბათ და სავარაუდოდ ამაში ჩვენს დედა ეკლესიას, ქართულ სამოციქულო ეკლესიას გულისხმობდა წმინდა იოანე, როდესაც წერდა თავის წიგნს, გამოცხადებას. წარმოვიდგინოთ შემდეგი რამე, ძალიან ბანალური გადახვევა უნდა დავიწყო ეხლა და აი შემდეგი რამ წარმოვიდგინოთ, რომ ვთქვათ თქვენ, რატომ თქვენ სხვა ადამიანი ან მე მაგალითად შევიჭერი ჩემი კარის მეზობლის 3-ოთახიან, 4-ოთახიან სახლში, მივითვისე, შემოვიერთე იქიდან ერთი ოთახი, შესაძლოა იმ ოთახში მცხოვრები ადამიანიც, თავისი ავეჯით, თავისი ინვენტარით, იმ ადამიანით და ეს ოთახი გახდა ჩემი ოთახი. თუნდაც ერთი დღით, თუნდაც ერთი თვით, თუნდაც ერთი წლით. შესაბამისად რა მოყვება ამას? მოყვება იმას, რომ ეს ადამიანები ჯერ მთხოვენ, მერე მომთხოვენ, მერე მიბრძანებენ, მერე მიჩივლებენ, მერე ასე შემდეგ და გამასამართლებენ. ცხადია ესე მოხდება და ესეც უნდა მოხდეს. და რა იქნება ამისი შედეგი? ამის შედეგი იქნება ის, რომ წლების განმავლობაში, საუკუნეების განმავლობაში ჩემს ერთ-ერთ მახასიათებლად ჩაიწერება ნასამართლები და შემცდარი სიტყვაზე სისხლის სამართლის დამნაშავე და ამას დავარქვათ ქურდობა, მიტაცება, ყაჩაღობა. და რატო უყვები ყოველივე ამას? რატო უყვები და ზუსტად ან თითქმის ესეთ დანაშაულად განიხილება, ბატონებო, მაგალითისათვის, როცა ერთი რომელიმე ადგილობრივი ეკლესია, ისევ მაგალითად ჩვენი სამოციქულო ქართული ეკლესია, შეიჭრება სხვა რომელიმე ეკლესიის იურისდიქციაში, ან შეჭრილიყო და იქ მიეტაცა მათი კათედრები, მათი ეკლესიები, მათი ტერიტორიები, მათი უძრავი და მოძრავი ქონება ამ ეკლესიასი და ასევე შემოერთებინა მისი მრევლი. აი ცნობისათვის ეხლა სიტყვაზე
რუსეთის ცნობისათვის კი არა, მაგალითისათვის რუსეთის ეკლესიამ რომ ოფიციალურად შეიერთოს აფხაზეთის ეპარქია ან სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ბოდიშით სამაჩაბლოს და ნიქოზის ეპარქია და რომ გამოაცხადოს რომ ეს არის ჩემი ეპარქია. აი ამაში ზდებს ბრალს საბჭოთა ისტორიოგრაფია და ქართული ისტორიოგრაფია ჩვენს დედა ეკლესიას. და საქმე რაში მდგომარეობს? თითქოს და ქართული მართლმადიდებლური ეკლესია მე-9 საუკუნეებში შეიჭრა დასავლეთ საქართველოში არსებულ კონსტანტინოპოლის ეკლესიის, ანუ მსოფლიო საპატრიარქოს იურისდიქციაში და განდევნა იქიდან ბერძნული ეკლესია, განდევნა იქიდან მათი სამღვდელო პირები და იქ მაცხოვრებელი ადამიანები გააქართველა, შემოიყვანა მცხეთის ეკლესიის იურისდიქციაში, თავისი ეკლესიებით, თავისი ტაძრებით, თავისი უძრავ-მოძრავი ქონებით. აი ესეთი ბრალდება არის ძალიან მიუღებელი. მაგალითისათვის მე არ ვიცი ახლა შეიძლება ჩაუხედავი ვარ და მართლაც ჩაუხედავი ვარ, მაგრამ აბა შევეკითხოთ იგივე ღვთისმეტყველებს, დოგმატიკოსებს, რაოდენ დიდი დანაშაულია ეს ეკლესიისათვის. რაოდენ მიუღებელი ეს აი თითქმის მწვალებლობა შეიძლება მეტიც, ხო? ასე მაგალითად მოციქულთა კრების 38 კანონი კატეგორიულად კრძალავს აი ამ ქმედებას, რაც მე მოგახსენეთ, რომ ერთი ეპისკოპოსი მაგალითისათვის ან რომელიმე ეკლესიის წარმომადგენელი დაუკითხავად შეიჭრას სხვა ეკლესიის სამრევლოში და მიიტაცოს იქიდან მრევლი ეკლესია კათედრა. ასევე ამას კატეგორიულად კრძალავს, მერე უკვე ამისი დადგენა თავიდან მოხდა მეორე საეკლესიო კრებაზე, რომელიც 391 წელს გაიმართა და მეორე კანონშია ამაზე საუბარის, რომ ეს არის მიუღებელი, დაუშვებელი. იქ წერია, რომ თითქმის აი ასეთი ფრაზით, რომ წეული მციყოს მსგავსი საქმის ჩამდენი. ასევე მესამე საეკლესიო კრებაზე, მერვე კანონში, მსოფლიო მართლმადიდებლური ეკლესიების კრებებზია საუბარი, მესამე კრებაზე, მერვე კანონში არის საუბარი, რომ ეს არის მიუღებელი, უპატიებელი დანაშაული. და მოგეხსენებათ, რომ ჩვენი დედა ეკლესია და ჩვენ ქართველები ყოველთვის ვამაყობდით და ეს უამრავგან არის აღწერილი. ჯერ კიდე პროკოფი კესარიელი მე-6 საუკუნეში წერს და შემდგომ იგივე სომეხი ავტორები, იგივე ლათინი ავტორები და უამრავი შუა საუკუნეების ავტორი, გვიან შუა საუკუნეების ავტორი წერს, რომ ქართველები ამაყობენ თავისი ეკლესიის სიწმინდით, პატიოსნებით, რომ მათ არასოდეს არ გადაუხვევიათ არც ერთი წამი, არც ერთი ნაბიჯი დადგენილი წესებისაგან, დადგენილი დოგმებისაგან და ამისი ერთ-ერთი ცნობა გახლავთ მაგალითისათვის იგივე მე-10 საუკუნეში, როცა ერთმანეთს ხვდებიან ბიზანტიის იმპერატორი და ჩვენი მნათობი გიორგი მთაწმინდელი და ბიზანტიის იმპერატორი ეკითხება სხვადასხვა ეკლესიების შესახებ გიორგი მთაწმინდელს და მაგალითისათვის რომის ეკლესიის შესახებ, კონსტანტინოპოლის ეკლესიის შესახებ, იგივე სომხური ეკლესიის შესახებ და მოგეხსენებათ, რაც უპასუხა, როგორ დაახასიათა იგივე ბერძნული ეკლესია, ბერძნულ ეკლესიას იგი გიორგი მთაწმინდელი, წმინდა გიორგი მთაწმინდელი შემდეგნაირად ახასიათებს, რომ ბერძენთა შორის წვალება შემოვიდა
პირველ და მრავალგზის მიდრკეს. თუმცა დღეს ძალიან მართლმადიდებლური და სწორი წესებით ცხოვრობენო. ესეთ რაღაცას ამბობს. რაც შეეხება რომის ეკლესიის დახასიათებისას, იგი ამბობს, რომ ყოველთვის იყო წესიერი რომის ეკლესია და ერთ-ერთი ადამიანის აპოლინარის წვალების გამო უკვე შეეწყო მათ გადახრები, ასე ვთქვათ, წესებიდან, დადგენილი კანონებიდან საუკუნეების განმავლობაში, რო იყო ეს ფაქტიურად წესიერი მართალი ეკლესია, ეს წვალება არისო შემოსული, არ დაუმალა. ასევე მკაცრად გააკრიტიკა სომხური მონოფიზიტური ეკლესია წმინდა გიორგი მთაწმინდელმა და ეს უკვე უნდა წავიკითხო, რაც შეეხება დედა ეკლესიას, ჩვენს დედა ეკლესიას. შემდეგ რამეს პასუხობს წმინდა გიორგი მთაწმინდელი დედა ეკლესიის შესახებ ბიზანტიის იმპერატორს. სარწმუნოება მართალი ჩვენ ქართველთა ნათესავთაი, ესი არ სარწმუნოება მართალი და რაჟამს ერთგზის გვიცნობიეს არღარა მიდრეკილ ვართ მარცხლ გიდა მარჯულ და არც მივდრკებით თუ ღმერთსა უნდოდესო. შესაბამისად ნახეთ მე-11 საუკუნის შუა წლებში საუბრობენ ბიზანტიის, ანუ კონსტანტინოპოლის იმპერატორი და ერთ-ერთი ქართველი ბერი და ამ მომენტში თითქოს და სულ რაღაც 50-60 წლის წინ წართმეული აქვს კონსტანტინოპოლისათვის ქართულ მართლმადიდებლურ, ანუ მცხეთის ეკლესიას ტაძრები, მრევლი, საეპისკოპოსოები და ასე შემდეგ. და ეს არ იცის. თითქოს და არ იცის. თითქოს და შეიძლება და ამისი არ ცოდნა კონსტანტინოპოლის იმპერატორისათვის, ხო? ასევე მე მინდა შემდეგი რამე ვთქვა, რომ ისევ თავიდან დავუბრუნდე ამ საკითხს, რომ როგორ უყურებს ამას ქართული საბჭოთა ისტორიოგრაფია. მაგალითისათვის ქართულ საბჭოთა ენციკლოპედიაში, რომელიც ღმერთმა აცხონოს ბატონი ირაკლი აბაშიძის რედაქტორობით გამოიცა, მე-10 ტომში ნახსენებია, რომ მე-9 საუკუნიდან მთელს დასავლეთ საქართველოში ქართული ეკლესია გაბატონდა. ასევე ერთ-ერთი პროფესორი, სახელოვანი ადამიანი წერს, რომ მოხდა ეგრეთ წოდებული კოლხური და მეგრულჭანური ეთნოსის ქართიზაცია მე-9 საუკუნეში. თითქოს მცხეთამ, არაბობისგან დასუსტებულმა მცხეთამ 400 წელიწადი რო არაბული უღელი ედო გააქართველა ვრცელი ტერიტორიები, როგორც აღმოსავლეთისკენ ალბანეთი, ისევე დასავლეთისკენ სხვა ეკლესიაში, სხვა კულტურაში მყოფი დასავლეთ ქართველობა მიუღებელი წინადადებაა მეთანხმებით. ასევე ღმერთმა დიდი ხანი აცოცხლოს მხცოვანი 91-92 წლის აკადემიკოსი, ადრე საქართველოს ისტორიის ინსტიტუტის დირექტორი ბატონი დავით მუსხელიშვილი. იგი 2005 წელს ერთ-ერთ კონფერენციაზე ამბობს შემდეგ სიტყვას და წერს, რა თქმა უნდა, იგივეს, რომ ქართული ეკლესიის კულტურულ იდეოლოგიური პროზელიტიზმი ქმნიდა მკვიდრ ნიადაგს პოლიტიკური პროცესების წარმატებით განვითარებისათვის. ესე იგი, ქართული ეკლესია იყო მაინც ფლაგმანი თურმე გაქართველებაში ახალი ეგრეთ წოდებული ხალხისა, იგივე თითქოს და ალბანელებისა, იგივე თითქოს და დასავლეთ საქართველოში მცხოვრები ადამიანებისა, იგივე
ჩრდილო საქართველოში, ხევში, მთიანეთში, ხევსურეთში მცხოვრები ადამიანებისა თითქოს ისინი ვაინახები იყვნენ და მერე მოხდა მათი გაქართველება, ასევე თითქოს და სომხები იყვნენ მე-9 საუკუნემდე ეთნიკურად არმენიელები იყვნენ თითქოს ტაო-კლარჯეთისა და კარი-ფასიანი კოლას მცხოვრები ხალხი, სადაც ჩვენი ამ ქვეყნიური 64-ია, სადაც სასპირეთია, სადაც ბაგრატიონთა მამულია და მერე ჩვენ ეს ხალხი გავაქართველეთ. აი საქართველოს ისტორიის სასკოლო ისტორიის მე-9 წიგნში წერია, რომ მე-9 საუკუნემდე ბიჭვინთისა და ფაზისის საეპისკოპოსოები იყო დასავლეთ საქართველოში და საქართველოს ეკლესიამ გამოსტაცა წაართვა კონსტანტინეპოლს ესა და შემოიერთა და გახდა მცხეთისა და მანამდე იყო თითქოს და კონსტანტინეპოლისა. არსებობს ესეთი შეცდომა, გაბატონებული შეცდომა, თქვენ ახლა გაგიკვირდებათ კიდევაც ამას რო ვიტყვი, რომ თითქოს და ბაღდადთან ვარციხეში ეს ვარციხე კი არ არისო, არამედ ვარდციხე არისო, ვარდის ციხეო, ეს ვარ դ ამოვარდაო და დარჩა ვარციხეო და მას რა დააშავა ან ვარძია, მან ვარკეთილმა, ან უამრავმა ტოპონიმმა, რომელიც ვარზე იწყება. და ანუ ვარდციხეშიო ქალაქი როდოპოლისი იყო, ზუგდიდთანო ცაისჩიო საისინი იყო, ოჩამჩირეშიო იყო გუდავაშიო ძიგანა, ფოთშიო იყო ფაზისიო და ციხისძირში იყო პეტრავა. ეს არის კათედრები შესაბამისად კონსტანტინეპოლის ეკლესიისა და მოხდა ამ კათედრების წართმევა კონსტანტინეპოლისათვის. მე კიდე ერთი გამართლება უნდა ვნახო ამისი შემდეგ აბზაცში, რომ წარმოიდგინეთ თვითონ კონსტანტინეპოლის ეკლესია მე-11 საუკუნეში, იგივე მე-10 საუკუნეში, იგივე შემდგომ ეპოქებში, მე-14-ში, მე-15-ში, მე-17-ში, მე-20 საუკუნეში არაფერს არ ამბობს, არაფერს არ ფიქრობს. ნუ თუ ეს დასაშვებია, რომ კონსტანტინეპოლმა არ იცის, მსოფლიოს საპატრიარქომ არ იცის, რომ მცხეთამ მას ეპარქია წაართვა. ეს ხო მთავარი დოკუმენტი იქნებოდა, მთავარი სამხილი იქნებოდა და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ამბავი იქნებოდა კონსტანტინეპოლისათვის. იგივე მაგალითისათვის ნიკოლოზ მისტიკოსი მე-9 საუკუნეში, არა მე-10 საუკუნეში გიორგი მეორეს აფხაზთა მეფეს უსაზროდ თბილ და მეგობრულ წერილებს უგზავნის. ეს მიმოწერა არსებობს, გვაქვს ეს მიმოწერა და სადაც ერთი სიტყვა არ არის ნახსენები, რომ ეს რა იკადრე, რომ ჩემი ეკლესიები მიითვისე. ეს რა იკადრე, რომ ჩემი მრევლი მიითვისე. ეს კიდე ერთხელ ვიმეორებ, მიუღებელი დანაშაულია. ეს ძალიან მძიმე ბრალდება. მე კიდე ერთ რამეს მოგახსენებთ ამის გასაქარწყლებლად, რომ მოგეხსენებათ ჩვენ 1800 მე-19 საუკუნის დასაწყისში 1811 წელს რუსეთმა გაგვიუქმა, დაუნდობლად მოგვექცა და გაგვიუქმა საპატრიარქო ტახტი და მას შემდეგ საკმაოდ დიდი ხანი იყო ქართული დედა ეკლესია ავტოკეფალია დაკარგული, ასე ვთქვათ და შემდგომ მოგეხსენებათ 1917 წელში რომ მოხდა რევოლუცია, სასწრაფოდ გამოაცხადა ქართულმა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ ისევ დამოუკიდებლობა რუსეთის ეკლესიისაგან და ეს გრძელდებოდა საკმაოდ დიდი ხანი
ეგრეთ წოდებული არცნობის პოლიტიკა და 1953 წელს საოცარი ამბავი მოხდა ეს არსებობს ამაზე სხვადასხვა ვერსიები, თემები, ფიქრები თუ რამ განაპირობა ეს და რა წინაპირობა ჰქონდა ამას და რუსეთის ეკლესია 1953 წელს ჩვენ უკვე თავიდან გვცნობს როგორც ავტოკეფალურ ადგილობრივ დამოუკიდებელ მართლმადიდებლურ ეკლესიას. ანუ პრაქტიკულად 130 წლის მერე, ასე ვთქვათ, წართმევიდან აი ამ დღემდე. 1953 წლიდან 1, 5 და 10 და 20 წელი კი არა, სასწაულად დიდი დრო, აი ბუკვალურად, ანუ ზუსტად 50 თითქმის 47 წელი გავიდა მანამდე, სანამ ყველა დანარჩენმა მსოფლიო მართლმადიდებლურმა ავტოკეფალურმა ეკლესიამ გვცნო და ეს იყო 1990 წელს ჩვენი უწმინდესი პატრიარქის უდიდესი ძალისხმევით, რომ კონსტანტინოპოლმა გვცნო როგორც დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. წარმოიდგინეთ, ანუ რუსეთის ცნობიდან 1953 წლიდან 90-ს გამოკლებული 53 ხო გამოვიდა 47, ნახევარი საუკუნე დაჭირდა, თითქმის ნახევარი საუკუნე დაჭირდა და აი ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ალბათ მე არ მაქვს ამისი ცნობები სამწუხაროდ, თუმცა ცხადია ვფიქრობ და ეჭვი არ მეპარება, რომ ალბათ უწმინდესი ეფრემ მეორეც აწარმოებდა მიმოწერას კონსტანტინოპოლთან, ალბათ უწმინდესი დავით მეხუთე დევდარიანიც აწარმოებდა მიმოწერას, მაგრამ მე უკვე უამრავი ცნობა, ინფორმაცია და ცოცხალ ადამიანებთან ვარ შენახვედრი, თუ რაოდენ როგორ იღწვოდნენ იმისთვის, რომ მიეღწიათ კონსტანტინოპოლის ეკლესიის აღიარებისათვის, რომ ეღიარებინა ჩვენი ეკლესია დამოუკიდებელ ავტოკეფალურ სამოციქულო ეკლესიად და მიდიოდა გრანდიოზული მუშაობა, დოკუმენტების გაცვლა, გამოცვლა. მე ვიცნობ ერთ ქალბატონს და ძალიან დიდი მადლობა მან საოცარი შრომა გასწია. მან დიდებულად იცის ძველი ბერძნული, ახალი ბერძნული, ინგლისური, რუსული, ქართული, ძველი ქართული და მის ზურგზე გადაიარა და კიდევ უამრავი ადამიანების ზურგზე გადაიარა აი ამ პროცესმა, მიმოწერამ და კიდევ ერთხელ გეუბნებით 1990 წელს გვცნო კონსტანტინოპოლმა და ჩვენ ვართ უკვე ერთ-ერთი წევრი მსოფლიო მართლმადიდებლური ოჯახისა, როგორც ავტოკეფალური სამოციქულო მართლმადიდებლური ეკლესია და ამ ამბავამდე წარმოიდგინეთ რა შრომები გასწიეს კულუარებში, თავიანთ ბიბლიოთეკებში, თავიანთ სამეცნიერო ორგანიზაციებში კონსტანტინოპოლელმა სწავლულებმა, მეცნიერებმა, სასულიერო პირებმა და ასე შემდეგ და არის ესეთი ძალიან ცნობილი ადამიანი მიტროპოლიტი მაქსიმე, დიდი კანონისტი, ბერძენი, დიდი კანონისტი, რომელიც 1966 წელს აქვეყნებს თავის წინ საქართველოს ეკლესია და მისი ავტოკეფალია. წარმოიდგინეთ, აი ამ წიგნში ფრაზაც არ არის ნახსენები იმისა, რომ მსგავსი რამე აქვს ჩადენილი ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას კონსტანტინოპოლისათვის და ჩვენი ისტორიოგრაფია, ჩვენი სკოლის წიგნი, ჩვენი ენციკლოპედია და უამრავი პროფესორი, უამრავი მეცნიერი კი ამბობს, რომ კი ეს ჩვენ ჩადენილი გვაქვს. წარმოიდგინეთ, ანუ ფსევდო თითქოს და დაზარალებული არაფერს არ ამბობს და რომ მსგავსი რამე რო იყოს მისხალი რა სიტყოდა და შესაბამისად ჩვენი ისტორიოგრაფია ამას ამბობს, იმეორებს ამებზე დოკუმენტურ ფილმებს იღებენ, ამაზე
წიგნებში ხო გაბატონებულია და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ ახლა რას გვაბრალებენ და საიდან მოდის ახლა ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ თქვენგანს გაუჩნდება მსგავსი აზრი, მსგავსი შეკითხვა, რომ მთავარია დღევანდელი დე იურე მდგომარეობა. რა მნიშვნელობა აქვს იმას, რა ხდებოდა მე-9 საუკუნეში, მე-8 საუკუნეში. ამასაც ვიტყვი, რომ აი, როდესაც არსებობს ესეთი დადგენილება იგივე მსოფლიო კრებებისა, იგივე მოციქულთა კრებებისა, რომ როდესაც სამართლიანობა გაიმარჯვებს, ეხლა ძალიან ბევრ ქვეყანას ავტოკეფალიაც დაკარგული აქვს სიტყვაზე და საზღვრებით შევიწროვებული აქვს, გადაადგილებული, გადმოადგილებული და ასე შემდეგ და როცა აი სამართლიანობა გაიმარჯვებს დედამიწაზე და ეს ხო უდაოდ მოხდება, აუცილებლად მოხდება და ღმერთმა ქნას შესაბამისად ჩვენი ერი ამ მომენტს შეხვდეს მრავლად, მძლავრად და შესაბამისად უნდა ყველა ის პირველადი ეკლესია დაუბრუნდეს პირველად დამფუძნებელს, პირველად ვინც დააფუძნა იმ მხარეში, იმ ადგილებში, იმ ტერიტორიაზე პირველი ეკლესია, მისი უნდა გახდეს ისევ მისი იურისდიქციის უნდა იყოს. ეხლა მე აი მაგალითისათვის ეხლა არა ჯერ იმას გეტყვით, რომ როგორც პოლიტიკური სეპარატიზმი და სახელმწიფო სეპარატიზმი არსებობს, რაც ჩაიდინეს სამწუხაროდ აფხაზებმა და რაც ჩაიდინეს სამწუხაროდ იგივე ოსებმა, იგივენაირი სეპარატიზმი არსებობს ეკლესიაშიც და ანუ არსებობს საეკლესიო სეპარატიზმიც და აი აფხაზეთში ახლა ამ მომენტისათვის არის ორი ფრთა. ერთი არის დოროთე დბარის ფრთა, მოდით ესე დავარქვათ, რომელიც უფრო კონსტანტინოპოლისკენ იხრება და ამ არქიმანდრიტმა შეიძლება ითქვას 20 შეიძლება მეტი ვიზიტი განახორციელა კონსტანტინოპოლში და ჩააქვს მას დოკუმენტები, რომ მათ ეკუთვნით ავტოკეფალია, მათ ეკუთვნით თუ ავტოკეფალია არა, მათ ეკუთვნით ეპარქიით შესვლა კონსტანტინოპოლის ეკლესიის იურისდიქციაში და ასე შემდეგ და აი ეს ჩააქვთ. აი ეს ჩვენი ენციკლოპედიები ჩააქვთ. აი ეს ჩვენი წიგნები ჩააქვთ. აი ეს ჩვენი ცნობები ჩააქვს იქ. და აჩვენებს მას და ასევე ამბობს, რომ არსებობდა აბაზგიის ეპარქია. აბაზგიის ეპარქიაზე ძალიან მალე მოვყვები. კონსტანტინოპოლის ეკლესია, როგორც ქართული ეკლესია, როგორც ნებისმიერი ეკლესია, აწარმოებს შესაბამისად საეკლესიო ნუსხებს. ბერძნულად ამას ნოტიციები ქვია და აი როგორც მაგალითად დღეს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას აქვს ეპარქიები, ეს არის მანგლისის ეპარქია, მცხეთა-თბილისის ეპარქია, ჭყონდიდის ეპარქია, ფოთის ეპარქია, შემოქმედის ეპარქია, ხო გასაგებია. აი ანალოგიურად ჰქონდა კონსტანტინოპოლს ესეთი ნუსხები, რომელსაც ანახლებდა 1 საუკუნეში, 2 საუკუნეში, 7-8 ნოტიცია არსებობს და ორგან გონი მე-4 და მე-5 ნოტიციაში ჩნდება სიტყვა აბაზგიის ეპარქია. აბაზგიის ეპარქია და მე ისევ ქრება და ჩვენი კვლევებით მიტროპოლიტ ანანია ჯაფარიძის უამრავი შრომით, შედარებებით, ასე შემდეგ წყაროების თანხვედრით, ქართული, რუსული, ბერძნული, ლათინური წყაროების შესწავლით აღმოჩნდა, რომ ეს იყო ფრაზეოლოგიური შეცდომა და სიტყვა ამასიას მაგივრად დაიწერა აბაზგია და აბაზგიის ეპარქია კონსტანტინოპოლის ეკლესიას არასოდეს არ ქონია. ეს იყო ფრაზეოლოგიური შეცდომა და მით უმეტეს საქართველოს ტერიტორიაზე და მით უმეტეს სოხუმის ადგილას აბაზგიის კონსტანტინოპოლის ეკლესიის აბაზგიის ეპარქია არასოდეს არ ყოფილა. ისევე როგორც არ ყოფილა არასოდეს დღევანდელი საქართველოს დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე
კონსტანტინოპოლის ეკლესიის ლაზიკის ეპარქია. ლაზიკის ეპარქია არსებობდა. დიახ, არსებობდა. ყველა ნოტიციაშია ნახსენები და ჩამოთვლილია ამ ეპარქიაში არსებული კათედრები და ასე შემდეგ და მართლაც არსებობდა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საბჭოთა ისტორიოგრაფიის დასკვნით არის იყო ეს ეპარქია დასავლეთ საქართველოში. როგორც მოგახსენეთ, როდოპოლისში, ანუ თითქოს და ბაღდადში, ზუგდიდში, ანუ თითქოს და ეს იყო საისინი, ოჩამჩირეში თითქოს ეს იყო ზიგანა, ფოთში თითქოს ეს იყო ფაზისი და ციხისძირში თითქოს ეს იყო პეტრა. წარმოიდგინეთ რამხელა პრაქტიკულად მთელი დასავლეთ საქართველოა, ხო? და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის დანაშაული და ცილისწამება ისტორიოგრაფიის მიერ ქართული ეკლესიისა პროზელიტიზმში. პროზელიტიზმი ძალიან დიდი საეკლესიო დანაშაულია. ეხლა მე თქვენ შემოგთავაზებთ და აი ჩემი მეგობარი აი ამ ფურცლებს დადებს შემდეგ ვიდეოს ეკრანზე და თქვენ თვალნათლივ დაინახავთ შემდეგ რამეს. რომ ეს არის წიგნი The Antiquities of the Christian Church, ანუ ქრისტიანული ეკლესიის სიძველეები და მასში არის ჩამოთვლილი ქრისტიანული ეკლესიის ეპარქიები. აქ არის ნახსენები აი პროვინცია კაბადოკია, პროვინცია ლაზიკა, პროვინცია თრაკია, პროვინცია სმირნა მიტროპოლია, პროვინცია მაკედონია და ასე შემდეგ. და შესაბამისად რა ვკითხულობთ პროვინცია ლაზიკას შესახებ. პროვინცია of ლაზიკა. პირველი ფაზის, როდოპოლის, პეტრა, ეკლესია აბისენორუმ, ეკლესია ზიგანეურუმ, but in Leonclavius there are reckoned 16 in this province. პირველი, ანუ ფაზისიო, როდოპოლისიო, პეტრაო, აბისენას ეკლესიაო და ზიგანას ეკლესიაო არისო განფენილი, გათვლილი შემდეგ 16 პროვინციაზეო, შემდეგ 16 ანკლავზეო. ეს არის პირველი ტრაპეზუს ზე მეტროპოლის, ხერიანა, ხამაძურ, ჩაჩზეუმ, პაიპერ, კერამეა, ტოჩენტირეს, ბიზანა, საკაბუს, ფასიანა, ტოჩანტირეს, ტოულნუტის, ლერიუმ, ტოსერმანძუს, ანდაქტა, ზარიმა. რომელი ერთი გაგიგიათ ჩამოთვლილი 16 ანკლავიდან, 16 ქალაქიდან, 16 კათედრიდან საქართველოში, დღევანდელ საქართველოში. ჩვენ კი ეს 16-ვე მოვძებნეთ ვრცელ რეგიონში ტრაპეზუნთადან ვიდრე ვანის ტბა, ტრაპეზუნთადან ვიდრე დღევანდელი ელეშკირტი, სადაც იყო ვალაშკერტის შესაბამისად ლაზიკის ეპარქია კონსტანტინოპოლის ეკლესიისა იყო გადაშლილი ვრცელ რეგიონზე, დაწყებული ტრაპეზუნთადან, გაგრძელებული პაიპერით, მერე კარით, ფასიანით და ჩამოდიოდა ვანის ტბამდე და ჩამოდიოდა არარატის, ურარტუს ქარდუს, აბუშის მთასთან. და ანუ აი ესეთი ვრცელი იყო ეგრეთ წოდებული ლაზიკის ეპარქია და აი ამ მხარეს კონსტანტინოპოლის საპატრიარქო ეძახის ლაზიკის პროვინციას, ლაზიკის ეპარქიას, ხოლო ადმინისტრაციულად, უკვე როგორც სახელმწიფო ადმინისტრაციული ერთეული, მას არქმევს იბერიის თემს. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვამბობ, ლაზიკის, კონსტანტინოპოლის ლაზიკის ეპარქია მდებარეობდა არა დღევანდელ საქართველოში, არამედ დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე, ტრაპეზუნთადან სამხრეთ აღმოსავლეთით, ვიდრე
არარატის მთა და ვიდრე ვანის ტბა. იგივე აქვე მინდა ვახსენო, რომ წინა გადაცემაშიც ვახსენე, რომ აქ არის ნახსენები ეკლესია ზიგანეურუმ, მაგალითად ზიგანა არის ეკლესია დღესაც ქალაქი, დაბა, ულამაზესი ადგილი ტრაპეზუნთას სამხრეთით დაახლოებით 70 კილომეტრში. რაც შეეხება როდოპოლის, დღესაც არის იქ როდოპოლისის ეკლესიის ნაგებობა, ეს არის სუმელასთან ძალიან ახლოს, ძველთა ძველი სოფელი ქართული დოუბერა, შემდეგ ლივერა ერქვა და შემდეგ დღეს იაზლიკი ქვია. ფასისი მდებარეობდა არა ფოთის ადგილას, არამედ მდებარეობდა გონიოს ადგილას, სადაც დღეს გონიოა და იქ გრანდიოზული ეკლესია აღმოაჩინეს 4-5 წლის წინ პოლონური ექსპედიცია მუშაობდა არქეოლოგთა და იპოვეს გრანდიოზული მესამე-მეოთხე საუკუნით დათარიღებული ეკლესია, რაც ცალსახად იმაზე მეტყველებს თუ რა მრევლი და რა ამხელა კათედრა იყო იქ. შემდეგ აქ არის ნახსენები ეკლესია აბისენორუმ. აბისენა, მე წინა გადაცემაშიც ვისაუბრე, იგივე ეთიოპიაა, აბუშის მთა კი იგივე არარატის მთაა და აი არარატის მთის დასავლეთით არსებული ეკლესიები, აქ მაგალითად არის ნახსენები ზარიმა, ანდაქტა და ასე შემდეგ ტოჩერნატის, ეს ზუსტად იქ არის, აი ამ მხარეში. ხოლო მაგალითად პაიპერი ბაიბურთია, მაგალითისათვის კერამეა იქვია ტრაპიზონიდან აღმოსავლეთში, მაგალითისათვის ბიზანა ლეონტიპოლისია, იგივე დერჭანი, რომელიც ევფრატზე ძევს, მაგალითისათვის ლერიონი პაიპერსა და გუმიშხანეს შორის არსებული ულამაზესი სოფელია და ის ტაძარი დღესაც დგას აია სოფიას სახელწოდებით სხვათა შორის. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ყველა ეს წერტილი დავსვით რუკაზე, ვიპოვეთ ყველა ეს წერტილი და შემოვლილი გვაქვს და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ქართული მართლმადიდებლური ეკლესია უბრალოა, მართალია ამ საქმეში. მას არ მიუტაცებია ბერძნული ეკლესიის არც ერთი გოჯი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მოხდა ქართიზაციის თეორიის კვალდაკვალ. უდიდეს, ანუ სახელოვან, ანუ განთქმულ, მაგრამ საკმაოდ ტენდენციურ და ანტიქართულად განწყობილ მეცნიერს, ქეროფ პატკანოვს, რომელიც პეტერბურგის უნივერსიტეტში მუშაობდა მსოფლიო რა იყო რუსეთის იმპერიის პერიოდში, შესაბამისად გადაწყვეტილი ჰქონდა და უამრავ სომეხ მეცნიერს აქვს გადაწყვეტილი, რომ შექმნას ველიკაია არმენიას, დიდი არმენიას რუკები და აი ეს ყველაფერი ამოაჩოჩა და ამისი ყველაფრის შესაბამისად დაფიქსირება და ლოკალიზება მოხდა მდინარე რიონის კალაპოტში, რომელიც ასევე ფაზისია, მაგრამ როდესაც საუბრობს პროკოფი კესარიელი, სტრაბონი, ფსევდოსკილაქსი კარიანდელი მდინარე ფაზისზე, ისინი რიონ ფაზისს კი არ გულისხმობენ. ისინი გულისხმობენ აკამფსის ფასის, ფოას ფასის შესაბამისად. ზუსტად ყველა მახასიათებლით მე ახლა რამდენიმე დღის წინ დავდე ხიდების სურათები, რომელნიც არიან განთავსებულნი მდინარე ჭოროხის აუზში. 320 ხიდი და ნახიდარი და ხიდის ადგილი დავთვალეთ. ჩვენ ქართველები ვართ პირველი მშენებლები ხიდებისა, ქვის ხიდებისა ალბათ. იმდენი ხიდი გვაქვს აშენებული ამ ერთ რეგიონში შეიძლება ითქვას. ამის საშუალებას იძლევა მდინარე ჭოროხი და ამის არანაირ საშუალებას არ იძლევა მდინარე რიონი, რომელიც ისე იცვლის კალაპოტს, რომ აი წელს შეიძლება აი აქ დაგხვდეს, მომავალ წელს აქ დაგხვდეს, ხან 300 მეტრი იყოს მისი კალაპოტი და ხან 50 მეტრი იყოს მისი კალაპოტი.
შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ გადაცემას ქვია ამ ქვეყნიური სამოთხე და აი ამ თემამდე რა თემაზეც ახლა დღეს ვისაუბრეთ მიგვიყვანა შემდეგმა რამ რომ მე ძალიან ბევრჯერ გავუსვი ხაზი რომ ბიბლიური ფიშონი არის იგივე ფასისი აქ ხდებოდა ის მოვლენები რა მოვლენებიც მაგალითად აღწერილი აქვს პროკოფი კესარიელს ლაზიკის დიდ ომებში ამ მდინარეზე საუბრობს სტრაბონი როცა ამბობს რომ აგებულია 120 ხიდი და ასე შემდეგ ერთი სიტყვით გთხოვთ დაგვისვათ კითხვები მოგწეროთ კითხვები რომ მოგაწოდოთ მეტი ინფორმაცია მეტი დოკუმენტაცია აი გრანდიოზული ტანის წიგნები ამის შესახებ რათა ჩვენ დავწმუნდეთ რომ მსგავსი ქმედება არასოდეს არ ჩაუდენია და უმციკლოა დედა ეკლესია ქართული მართლმადიდებლური ეკლესია ღმერთმა დალოცოს საქართველო ღმერთმა გააძლიეროს ყველა ქართველი გაუმარჯოს საქართველოს გაუმარჯოს დედა ეკლესიას ღმერთმა დიდი ხანი ჯანმრთელად გვიცხოვროს გვიცოცხლოს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ჩვენი პატრიარქი ჩვენი მოძღვრები გააღონიეროს გააძლიეროს ღმერთმა და ჩვენი შვილები გაამრავლოს და გაახაროს უფალმა იესომ. მშვიდობა, ჯანმრთელობა მეგობრებო.